მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წყინავი ტარო ასე თემაზე, როგორ ხედავთ, რა ზელოდებით ახალი წლის მოსვლასთან ერთად, აი ეს რაღაცა სქემა შევადგინე და ამ სქემის მიხედვით გავშლი სამ ვარიანტად. Darchit videos bolonde, shevarchi es taro, imitom rom rotsa saubrob da rotsa momartuli var imisvis rom autsibot unda mogazodot informatsia ptsqinvalebaze, bedinerebaze, tsarmatebaze, sikharulze, sikvarulze, qovtis minda khome rom ai am tarom gaashqeros. Vnakhot ra informatsia tsamova. Tkventvis darchit videos bolonde miqurot misminet sheleba tkveni qot is adamiani, vizedats rezonirdeba es informatsia, tsinas akhalzo dgheebia chemokargebo. Da, gmert mai nepos rom, qualaferi kargat qopiliqos tkvenken da chemken nats. Vashesadame pirveli varianti taro gashilba skemis mikhedvit sam pozitsiat. Pirveli varianti ikneba is rasats elodebit, nakhot. Momaval tsels ikneba is rasats elodebit. Pirveli shegitva. Meore. Xeli shemshreli faktorebi. Mesame, tkveni tsarmateba da bedniereba. Ai ese. Aba vnakhot erti shevegitkhot. Ikneba is rasats elodebit momaval tsels. Tkven akontrolebt situatsieps. Tkven chanxart ak rogorc zlieri figura. Zlieri rgoli. Tkven akontrolebt situatsias da tkven moqavt tkvens chkuaze qvela da qvelaferi. Rogorc tkven inebebt, ai ise ikneba qvelaferi. Vnakhot aba danarchini arkanebi rogor daadasturben amas. Kheli shemshreli faktorebi meore. Kheli shemshreli faktorebi. Ikneba namdvilat kheli shemshreli faktorebi. Adamiani an situatsia, romelis etsdeba rom tkvengan energiebi tsaigos. Energo vampiri. Anda sheleba meore mnishnobita tsavigitkhot es arkani. Situatsia romsas tkven aqvebit da romelis tkven gindat rom gamovides, randomatme energias gartmevt. Ai es upro realuria. Energias gartnet, ai es pikri, es mtsdeloba, es qvelaperi, chota arigos glit. Mesame tkveni tsarmateba. Tkveni tsarmateba. Amovida kidevas tkveni rutinuli mushaoba gamoigebs shedeks chemokargo, midis mtsvervalisken da imdeni geknebat chemosavali rom gadainakhavt kidevats ragats garkoul tankhas. Tkveni mushaoba, tkveni tavdadebuli mushaoba gamoigebs ratkmalda naqops. Es ari pirveli varianti. Anu saubrobt raze, rase lodebit ahali tsilis mosvlasan ertat. Pirveli variantistvis priat kargi informatsia iqo. Meore varianti. Meore varianti. Saubrobt rase lodebit ahali tsilis mosvlasan ertat. Pirveli shegitva. Ikneba is rasats elodebit. Meore. Khelshemshleli faktorebi. Mesame. Tkveni tsarmateba. Davitqot meore varianti, aba quratqebit iqavit chemokargebo. Pirveli varianti ikneba is rats rasats elodebit. Ak chans samqaro, ragatsa protsesi mtavdeba. Ragatsa ai ekhlandeli, ragatsa protsesi rats mimdinareobs, rats ukve ai qelshi gakvt amosuli, gabezrebt tavs, daiqalet, mochoreba gindat tsavidan, gantavisupleba gindat ai am ragatsiskan, es mtavdeba, 21 arkani amovida. Nakhot meore, khelshemshreli faktorebi. Ხელშემშლელი ფაქტორები, ნუ აქ ჩანს ესეთი რაღაცა სიტუაცია, ან პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს. Აი რაღაც ესეთი პიროვნება, ხელმძღვანელი, თუ არ ვიცი, მამაკაცი, რომელიც გიშლით ხელს მომავალ წელს რაღაც კარგი ამბავის განხორციელებასთან დაკავშირებით. Მესამე, თქვენი წარმატება. თქვენი წარმატება. Ginda tu ar ginda, შეიძლება თქვენ გიშლიდეთ ხელს ვიღაცა, მაგრამ ღვთისმადლი მოდის მაინც. Სამყარო გიწყობთ ხელს რაღაცა საქმიანობაში, რაღაცა მიმართულებით. Სამყაროდან მოდის მადლი და ზუსტად აი ეს არის ის წარმატება და ის სიხარული, რომელსაც თქვენ ელოდებით და რომელსაც გეგმავთ მომავალ წელს. Დიდი ხელშეწყობა, მადლი ღვთისა, რომლის საფუძველზედაც თქვენ ასე ვთქვათ, მიაღწევთ ბედნიერებასაც და წარმატებასაც, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს პიროვნება თუ აი ეს სიტუაცია ძალიან ისე ყოჩაღად გეწინააღმდეგებათ, ასე ვთქვათ. ყოჩაღად, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში. Ესეც მეორე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი, რას ელოდებით ახალი წლის მოსვლასთან ერთად? Მესამე ვარიანტი, და რო იშლება
სამ პოზიციად პირველი შეკითხვა. Პირველი შეკითხვა იქნება ის, რასაც ელოდებით. Აბა ვნახოთ პირველი. Მეორე, ხელი შემშრელი ფაქტორები. Მესამე, თქვენი წარმატება. Პირველი იქნება ის, რასაც ელოდებით. Აბა ვნახოთ. Თქვენი მუშაობა, თქვენი თავდადება, თქვენი ენერგიულობა, ასე ვთქვათ, არის ძირითადი საფუძველი იმისა, რომ ნამდვილად გარანტირებულად მიაღწევთ თქვენ იმას, რაც გინდათ, გულით და სულით. Აი, რვიანის მონეტები ამოვიდა. Ადამიანი, რომელიც ინდომებს, ნუ რაღაცა რომ მოხდეს, დაიყენოს თავის ცხოვრებაში ბედნიერება და ამისათვის ის ყველაფერს აკეთებს, დებს თავის ენერგიას, შრომობს, მუშაობს, ფიქრობს, ხო? ეს არის ადამიანი, კრეატიული ადამიანი, რომელიც თავის იდეებზე მუშაობს, დასახავს მიზანს და აკეთებს კიდევაც საქმეს. მეორე, ხელშემშრელი ფაქტორი. Ხელშემშრელი ფაქტორი. Რა ვიყოთ თქვენს ზეაქტიურ ინტუიციას, რომელიც ცოტა არ იყოს რომელიც ცოტა არ იყოს გიშლით ხელს, იცით? Ზეაქტიური ინტუიცია, ერთს კარნახობთ, მეორეს აკეთებთ. Ერთს კარნახობთ, მეორეს აკეთებთ. Ვნახოთ აბა რას კარნახობთ. Რას კარნახობთ მესამე ვარიანტისთვის? Რას კარნახობთ, აბა ვნახოთ და რამდენად გაამართლებს ეს. Რას კარნახობთ? Კარნახობთ იმას, რომ დაუშვათ აი ის, რაც თქვენ გაქვთ დასახული, არ გამოვაო. იმიტომ რომ ამოვიდა აი ეს მე-13 არ განინახეთ. Და ნუ ფიქრობ მაგაზეო. ვნახოთ აბა, ესე იგი, იქნება ის, რასაც ელოდები, აქ ჩანს თქვენი მუშაობა, თქვენი შემართება. Ეხლა უკვე ისევ ამ პირველს ვუბრუნდები, ვინაიდან მეორეში ხელშემშრელ ფაქტორებში ამოვიდა აი ეს არგანი. Რამდენად თქვენია ეს დასახული მიზანი და რამდენად მოგიტანთ ბედნიერებას? აბა ვნახოთ, არის თუ არა პერსპექტივა, რომ მოგიტანოთ ბედნიერება ამ თქვენმა დასახულმა მიზანმა. Ეს შეიძლება იყოს საზღვარგარეთ გამგზავრება, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ბიზნესის წამოწყება, ეს შეიძლება იყოს რაღაც ურთიერთობაში შესვლა, ახალი ნაცნობობა და ასე და ასე შემდეგ. ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს, აუცილებელია თქვენ რომ მოხდეს ეს თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, იმიტომ რომ დიდი მონდომებით იბრძვით ამისთვის. Თქვენ ხართ ძალიან მიზანდასახული ადამიანი, არ გაინტერესებთ თქვენია ეს თუ არ არის თქვენი, მოკლედ არ გაინტერესებთ, აი გინდათ და მორჩა. აი ამ თქვენი დაჟინებული მოთხოვნით აკონტროლებთ სიტუაციას და თქვენ ჭკუაზე მოკავთ ყველაფერი და ყველა სიტუაცია. Ხართ ძლიერი რგოლი ამ თქვენს დასახულ მიზანში და ამის საფუძველზე მე ვფიქრობ, რომ თქვენ მიაღწევთ თქვენს დასახულ მიზანს. Ვნახოთ აბა რას მოგიტანთ ეს მიზანი. ეს უკვე არის მესამე არკანი. რას მოგიტანთ თქვენი მიზანი? Თქვენი დასახული მიზანი. Ну, ай, აქ ამოვიდა ისე წინააღმდეგობა. Აქ ამოვიდა ხმლების რაინდი. Ეს არის სიტუაცია, რომელიც რაღაცნაირად გეწინააღმდეგებათ, მაგრამ თქვენ აწვევით, არა, ისე უნდა იყოს, როგორც მე მინდა, კაცო. Რას ქვია, მე წინააღმდეგები? Ისე მინდა, როგორც მე მინდა. Ай, ამბობთ თქვენ. Аба ვნახოთ კიდევ სიტუაციას შევეკითხოთ. Რატომ გეწინააღმდეგებათ ასე? Რამდენად თქვენია აი ეს ამბავი და რამდენად გიწყობთ სამყარო? იქნებ სულაც არ არის თქვენი, იქნებ რაღაცნაირად, იმიტომ გეწინააღმდეგებათ, რომ ასე ვთქვათ, უკეთეს გთავაზობთ, არ გიფიქრიათ? აბა ვნახოთ. კი ბატონო, დასახული თქვენი ჩანაფიქრი, ცოტა დაფიქრდით, იცით რა არის, ძალიან უნდა გათვალოთ თითოეული ნაბიჯი ამ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეს კიდევ გეურებით, შეიძლება იყოს ურთიერთობაში შესვლა, შეიძლება იყოს რაღაცა სამსახური, რაღაცა ბიზნესი, რაღაც ახალი ამბის წამოწყება. ეს არის მესამე ვარიანტი. ხო, და დასახული მიზანი, რომელსაც აი დაჟინებით გინდათ, რომ რაღაცა ეს მოხდეს, გინდათ, ნუ რა ვიცი, გინდათ. ხო, და ეს კიდევ გვეუბნება აქ ძალოცვილი, თქვენი წარმატება. გეწინააღმდეგებათ ეს სიტუაცია? ემოციური გარღვევა ჩანს. სიტუაცია გეწინააღმდეგებათ, შემოკარგო. გეწინააღმდეგებათ. ძალს თქვენ ხართ და ძალს ეს სიტუაცია. ვნახოთ აბა, კარგით, შეიძლება იცით რა, რაღაც თითქოს სამყარო გიმზადებთ უკეთეს.
უკეთეს გიმზადებთ და ეს რაღაც არ გამოდის, რაც თქვენ გაქვთ, ასე ვთქვათ, ჩაფიქრებული. აბა ვნახოთ, რას გიმზადებთ სამყარო. Რას გიმზადებთ სამყარო უკეთეს. Ნახოთ, დაუშვათ, ეს ამბავი არ გამოვიდა, ხო? დაუშვათ. Აბა სხვას რას გიმზადებთ სამყარო. Ნახოთ. Როცა ასე გეწინააღმდეგებათ რაღაცა ცხოვრებაში, უნდა იცოდეთ, რომ შეიძლება რაღაცისგან გიცავთ სამყარო, გესმით? რაღაცისგან, უარესობისგან, ცუდისგან, როცა აი ესე არ გამოგდით საქმე. Ამიტომ ნუაწვებით რა, ნუაწვებით, გინდა თუ არა მოხდეს, გინდა თუ არა მოხდეს, არ გინდათ, მიუშვით ნებაზე. Შეიძლება უკეთესი რაღაცა მოდის, უკეთესი ვარიანტი მოდის თქვენთვის. Ვნახოთ, რა გელოდებათ უკეთესი ვარიანტი. Უკეთესი ვარიანტი. Ნახეთ, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, მინდა გითხრათ, რომ მოიტანს რაღაც ძალიან ისეთ არასასურველ სიტუაციას, მაგრამ თქვენ გამოდიხართ აქ, როგორც იმპერატორი ქალი გაძლიერებული. Გაძლიერებული და აი ამ სამყაროს მიერი გაკვეთილით დაბრძენებული. Მინდა გაჩვენოთ ისე სიტუაცია, როგორ განვითარდება, არ გაინტერესებთ? Ეს არის მესამე ვარიანტი. Რა თქმა უნდა, ყველაზე არეზონირდება ახლა, რასაც ვამბობ, რასაც აცხადებს სტავრო. Ეს არის მესამე ვარიანტი, ვისაც გენიშნებათ არსებული სიტუაცია, რაც ვთქვი. Და თქვენ ჩანხართ მოკლედ აი ამ მარცხზე გამარჯვებული. Სამყარო გიმზადებთ რაღაც კარგ ამბავს, ბევრად უფრო კარგ ამბავს და მე თქვენ იტყვით, საკუთარ თავს ეტყვით, რომ რა კარგია. Რა კარგია, რომ ის ჩემი დასახული მიზანი ესე დამთავრდა, ესე ჩაფლავდა, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში მე ხომ ეს არ მექნებოდა. აი ასეთ სიტყვებს წარმოთქვამთ. ვნახოთ სამყარო რას გთავაზობთ უკეთეს, ვიდრე ის თქვენი ჩანაფიქრი იყო. Ვნახოთ რას გთავაზობთ სამყარო. აი ნახეთ ჩემო რას გთავაზობთ. Დიდი წარმატება მოდის მოკლედ და კონკრეტულად თქვენთვის, ჩემო კარგო ქალბატონებო. Დიდი წარმატება მოიჩქარის, შეიძლება ითქვას. Მაგრამ ეს რაც უნდა მოხდეს, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი და ეს მოხდება, ამ გზას თქვენ გაივლით ყველა ვარიანტში და ვიღაცა შეგიშლით ხელს. Მაგრამ ეს ყველაფერი რომ დამთავრდება, აი შემდეგ დაიწყება აი ეს სიტუაცია გამონათების. გამონათების თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, თქვენ ძალიან ისეთი ძლიერი დაცვა გაქვთ სხვადასხვა აქ ნეგატიური ძალებისგან. Მოდის დიდი წარმატება მოიჩქარის თქვენთან, დიდი წარმატება, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება. აი ასე. ასეთი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად. თქვენ კი ბატონო, მიაწეკით ამ თქვენ რაღაცა საქმეს. სხვა თუ არაფერი, გამოცდილებას მაინც მიიღებთ, გამოცდილების არ უნდა შეგეშინდეთ. Გამოცდილებას მიიღებთ, გამოცდილებას ან ერთად სიბრძნესაც შეიძლება და ჭკუა გონებასაც. Უფრო სწორი ნაბიჯების გადადგმა შეგეძლებათ. ხოლო თქვენ შემდეგ აი ამ სწორი ნაბიჯებით მიხვალთ აი ამ მომენტამდე, როცა ძალიან ძალიან კარგი წარმატება, დიდი სიხარული მოდის თქვენთვის და სამყარო, ასე ვთქვათ, გაგაბედნიერებთ. Შეიძლება ეს იყოს პიროვნება, შეიძლება ეს იყოს სამსახური, შეიძლება ეს იყოს დაწინაურება, მოკლედ რაღაცა კარგი ამბავი. Და ეს იქნება აუცილებლად რამდენიმე თვეში, მომავალ წელს, ну ფაქტიურად მომავალ წელს იქნება, ну რაღა დარჩა ხა წლის ბოლომდე, მომავალ წელს დადგება აი ეს მომენტი. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ იყურებდით. ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ყველას დიდი მადლობა, თქვენ ჩემო კარგებო. Ვინც ეხლა იწერთ, თქვენც დიდი მადლობა და ვისაც ჯერ არ გამოგიწერიათ და ფიქრობთ გამოიწეროთ თუ არა, თქვენც დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. ვიმეორებ 599 577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჩამრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.